მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება პატრიკ ვალენსას ნახატი ტარო ძმები ზამერები, ძმები ტყუპი ძმები ზამერების ორაკული. ასეთ თემაზე, ვინ არიან ის ადამიანები ან ადამიანთა ჯგუფი, რომელთა გარემოცვაშიც იმყოფებით და იცით რა, აი ეს ადამიანები პირში არ ვერაფერს ვერ გეუბნებიან, მაგრამ ზურგს უკან კი მიწას გითხრიან, გესმის? და აი აბა ვნახოთ ერთი ამ ადამიანებს რა უნდა თქვენგან. ვნახოთ, შეიძლება ერთი კონკრეტული ადამიანი იყოს. აბა ვნახოთ ერთი, როგორ ხედავს ამ ადამიანთა ჯგუფს. ხო, იცით რა, ნახეთ, აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია. ეს ხართ თქვენ. ეს ხართ თქვენ ემოციური ადამიანი, რომელიც საკუთარ თავს იჭამთ, აი ამ ემოციებით, ამ ნერვიულობით. მხოლოდ საკუთარ თავს აზარალებთ თქვენ. თქვენ თვითონ აზარალებთ საკუთარ თავს. აბა ვნახოთ, ვინ არის ეს ადამიანი, ვინც ესე შემოდის თქვენ ცხოვრებაში და გაზარ. თქვენ ძალიან ისეთი სერიოზული მფარველი ანგელოზი ყავთ, ნახეთ. აი, გარეშე პირისგან, გარეშე ენერგოვამპირი ადამიანებისგან თქვენ გიცავთ თქვენი მფარველი ანგელოზი ძალიან სერიოზულად. ვნახოთ ის ადამიანება, ეხება მოვიდეს. აი, აქ ამოვიდა ესეთი დემონი. დემონი, რომელიც მინდა გითხრათ, რომ რაღაცნაირად ეს არის უფრო დემონი შემოვიდა თქვენ ცხოვრებაში ქალის სახით. უფრო სწორად შემოსულია ქალის სახით. მაგრამ აბა ვნახოთ. ხო, თქვენ ჩანხართ, როგორც აი მახეში გაბმული ადამიანი, რომელსაც უნდა თავის დაღწევა ამ სიტუაციიდან. ვინ არის ეს ქალი, რა უნდა თქვენგან? გოგოა ახალგაზრდა და იცით რა, გიგზავნით ისეთ უარყოფით ენერგიებს. ეს არ არის სუფთასულის გოგო. თქვენ ლოცულობთ, იმიტომ რომ შეგნებული გაქვთ, რომ ეს ლოცვის ძალა არის შეუდარებელი. ლოცვის ძალა ჩვენ გვიცავს უარყოფითი ენერგიებისგან. ეს არის სამყაროს მიერი მადლი, რაც ჩვენ გაგვაჩნია, რა ჩვენ შეგვიძლია, რომ ესე დავიცვათ ჩვენი თავი. მაგრამ რა არის იცით, თქვენი ემოციები, რომელიც პირიქით თქვენს წინააღმდეგ არის მიმართული, თქვენი ემოციები თქვენ გაზარალებთ, ეს დაიმახსოვრეთ. ამიტომ არ გინდათ ეს ზედმეტი ფიქრი, ზედმეტი ემოციები, გამოდით ამ ფიქრებისგან. აჰა. მინდა გითხრათ, ორი დემონი ამოვიდა თქვენ ცხოვრებაში. ერთი რომელიც ასე ვთქვათ, ცოტა ასაკშია და როგორ ვთქვათ, შეიძლება მეზობელი იყოს, შეიძლება შორეული ნათესავი. ყოველ შემთხვევაში არაფერს ისეც არ ააკეთებს, მაგრამ აი მენტალურ დონეზე, მისი ფიქრებით, მისი სურვილი, შურია თუ რაც არის, ხო? ну арасасурвелат чансицит арасасурвелат амодис კიდევ მეორე დემონი, რომელიც უფრო აქტიურია. მიუხედავად თავისი ასაკისა, მაინც უფრო აქტიურია და ძველი თავისი წარსულის ეშმაკობები დღესაც რომ მოყვება. უნდა ერიდოთ საერთოდ, იცით, ეს მეზობელი იქნება თუ ნათესავი იქნება თუ ვინც იქნება, თქვენს თავზე ნუელაპარაკებით მურავის. ну ელაპარაკებით, ეს დაიმახსოვრეთ. აბა ვნახოთ ერთი გამოსავალი ამ სიტუაციიდან. თქვენ ჩახართ გაძლიერებული, კი ბატონო, ადამიანი, რომელიც თავს გაჩვენებთ თითქოს რომ მორწმუნეა, რაღაცა ეკლესიურია და რაღაცა, ეს მასე არ არის და შეიძლება მოტყუდეთ. ეს არის თვალთმაქცი ადამიანი, რომელიც გაჩვენებთ რომ თითქოს ეკლესიურია. მისი ხასიათი იციან ძალიან კარგად მისმა ოჯახის წევრებმა, განსაკუთრებით ქალებმა. ერთი დასცინის და მეორე საერთოდ ძალიან უბრალდება, რომ რატომ ხარ ესეთი თვალთმაქსი, მაგრამ ეს არ არის თქვენი საქმე. უბრალოდ თქვენ უნდა იცოდეთ, ვინ არიან თქვენს წინააღმდეგ.
არიან ასეთი თვალთმაქცები, არიან აქტიური დემონები და არიან პასიური დემონები. Უბრალოდ აქ გამოშვა თითო-თითო დემონი, აქტიური და პასიური. Aktivuri რომელიც aktivurat stilovs, ჩვენ ცხოვრებაში ჩაბმას და პასიური კი რომელიც რაღაცას გეუბნებად, მაგრამ კიდია, იმიტომ რომ თავი არ აქვს ბრძოლის. თავი არ აქვს, ცუდი გააკეთოს, აი ამის ესეთი დემონია. Ვანახოთ თქვენი მისწრაფება. თქვა, არა, თქვენი მისწრაფება კი არა, რაზე ვსაუბრობთ, ესე იგი ადამიანებს, ადამიანთა ჯგუფზე, რომლებიც ცდილობენ რომ რაღაცნაირად ცუდი გაგიკეთონ. Აბა ვნახოთ მისი ფიქრები. Კონკრეტულად, კონკრეტული ადამიანის ფიქრები თქვენს მიმართ ნახოთ. კონკრეტული ადამიანის ფიქრები თქვენს მიმართ. კონკრეტული ადამიანის ფიქრები თქვენს მიმართ. აბა ნახოთ. კონკრეტული ადამიანის ფიქრები თქვენს მიმართ. აჰა. კონკრეტული ადამიანის ფიქრები თქვენს მიმართ. აქ ამოვიდა მანდრაკორა. აი ეს არის ვოლქვი მცენარე, მითოლოგიური მცენარეა, რომლითაც ალქიმიკოსები აკეთებდნენ ადრე ნივთიერებას. ეს ნივთიერება აყვარებდა ქალს და მამაკაც ერთმანეთს და აგრეთვე იწვევდა ჰალუცინაციებსაც. Ну, ძალიან ისეთი რაღაც წამალი კეთდებოდა მისგან. Да, ამ შემთხვევაში, აი ეს პიროვნებაზე ვსაუბრობთ, ხო? ვინც არის თქვენ ზურგს უკან, რომელიც ცდილობს რაღაცნაირად, აი ცუდ ინფორმაციას აგზავნის, ცუდი მენტალურ დონეზე, აი ცუდი ენერგია გესმით და ხო, მე ვფიქრობ, რომ აი ეს ადამიანი მოიაზრება აი მან როგორც მანდრაკორა ისე. არის თავის ადგილას, მაგრამ გიგზავნით და გიგზავნით აი ეს მომშხამველ რაღაც ენერგიებს ინფორმაციის სახით. იცით რა არის? სად უნდა ვეძებოთ ჩვენ ჯადო, როცა თვითონ ადამიანებშია ჯადო? შური, შურისძიება, აგრესია, მზაკვრობა, ეს ყველაფერი არის ენერგიები. და ამ ენერგიებს შეუძლიათ რომ სხვა ადამიანის ცხოვრება დაუშვათ რადიკალურად შეცვალოს ცუდი და კარგი მიმართულებით. გააჩნია თვითონ აი ამ ზაკვარ ადამიანს რა განზრახვა აქვს. ამ შემთხვევაში მუშაობს განზრახვა. და საერთოდ ჩვენი განზრახვა. ლოცვას რატომ აქვს დიდი ძალა, როცა ჩვენ ვლოცულობთ, იკვდებთ ჩვენს განზრახვას. აი მაგალითად, ხმერთო გამომაჯამრთელი, ხო? აქდევს უკვე ჩემი განზრახვა, რომ მე მინდა, რომ ესე იყოს, რომ გამომჯამრთელდე, ხო? ანდა კიდევ ხმერთო ქვეყანაზე იყოს მშვიდობა, ხმერთო დაიფარე ის ახალგაზრდები, რომლებიც იბრძვიან ჩემი ქვეყნის კეთილდღეობისთვის და ასე შემდეგ. Ну, რასაც ვლოცულობ, მაგალითად. აგდევს ჩემი სურვილი, გესმით? სურვილს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ანუ თქვენ აჟღერებთ ამ სურვილს. სურვილს. და ყოველთვის უნდა ეცადოთ, რომ სურვილი იყოს კარგი, კეთილი. კეთილის მსურველი უნდა იყოთ. ვინაიდან სამყარო ესე მუშაობს, თუ თქვენ ცუდს უსურებთ ადამიანს, თქვენ დაგიბრუნდებათ ცუდად, ბუმერანგის პრინციპით. თუ კარგს უსურებთ, კარგად დაგიბრუნდებათ თქვენს, გესმით? ამიტომ კარგი უსურვეთ ერთმანეთს რა. კარგი უსურვეთ და აი ასეთ რაღაცებს თავი დაანებეთ ერთმანეთს, თუნდაც შურზიობდეთ. მაინც არ ეცადოთ, რომ ცუდად იყოს ის ადამიანი. და ეთქვით ეს სიტყვები: ღმერთო შეუნდე, ღმერთო აპატიე და ღმერთმა ძალიან კარგად იცის იმას, აპატიებს, დაჟდის თუ შეუნდობს თუ რას იცავს, ხო გესმით? მთავარია რომ თქვენ გამოხვიდეთ კარგად. თქვენ გამოხვიდეთ კეთილის მსურველი. ღმერთო შეუნდე მას. მორჩა. და ამით შემოიფარგლეთ. ეს ადამიანი, რომელიც ცდილობს, რომ თქვენი ცხოვრება რაღაცნაირად დაიბუროს და რაღაცნაირად კივილიანი იყოს. ამ ადამიანის ოჯახში არის პრობლემები. ნახეთ, ნახეთ რა ხდება. და ადამიანი, რომელიც ცდილობს, რომ სხვას გაუკეთოს ცუდი, მას თვითონ ემართება ცუდი თავის ოჯახში. ხო ხდებით? აი ესე. ნამდვილი საგიჟეთია მის ოჯახში. ზოგი ისე, ზოგი ასე, ძალიან ჭრელი ადამიანები. მოკლედ, აი ესეთი სიტუაცია. ეხლა ჩვენ შევეკითხოთ, როგორ ხედავთ თქვენ მომავალში, რამდენად დაცულები ხართ, რამდენად დაცული ხართ თქვენ ასეთი ადამიანებისგან მომავალში.
გადასარევად დაცული. აი ნახეთ. თქვენ გიცავთ მამრობითის ქესი და გიცავთ ქალბატონი. ორი უნიკალური არგანი ამოვიდა. შეიძლება ითქვას, რომ იმპერატორი ქალი და იმპერატორი კაცი. ვინ არიან ისინი? იმპერატორი ქალი, იმპერატორი კაცი. შეიძლება ეს ორივეს ქესის წარმომადგენელიც იყოს, როგორც ქალბატონებისთვის, ასე მამაკაცებისთვის. შეიძლება. თქვენ ჩახართ ისე გაძლიერებული, როგორც იმპერატორი და ქალბატონებო, თქვენ ჩახართ ისე გაძლიერებული, როგორც იმპერატორი ქალი შეიძლება იყოს გაძლიერებული. ძლიერი, ძლევამოსილი, გესმით? ხო, აი ესეთი სიტუაცია. ანუ ჩვენ ვისაუბრეთ რაზე და თქვენთვის გაიშალა პატრიკ ვალენსას ორაკული ასე თემაზე, როგორ ხედავს ორაკული თქვენ სირგვლივ მოშურნე ადამიანებს, თქვენ სირგვლივ აი ესეთ თვალთმაგც ადამიანებს, რომლებიც პირში გიცინიან, აი ესე გესაუბრებიან და ესე მზაკრულად გიცინიან, მაგრამ ზურგს უკან კი ასე ვთქვათ, ჭოღრაობენ და რა ვიცი, არ გინდობენ, მოკლედ. არიან ასეთი ადამიანები, ყველა ცხოვრებაში არიან ასეთი ადამიანები. უბრალოდ ჩვენ უნდა ვიყოთ გონიერები და შევამჩნიეთ თუ არა ადამიანს ასეთ რაღაც მზაკვრობას, მასთან უნდა დავიჭიროთ დისტანცია. აი ესე. დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, რომ იყავით ჩემთან ერთად. შეაფასეთ ვიდეო, დაალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. აი ესე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.